რაც ტიპის განცხადებები ჭირდება პოლიტიკური პოზიციონირებისთვის, ეს ჩვენთვის არის აბსოლუტურად გასაგები. ჩვენთვის მოცემულობა ამ თვალსაზრისით არანაირად არ შეცვლილა. ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ საზოგადოება შევთავაზოთ ალტერნატივა. ვამბობთ მათ შორის იმას, რომ ვიაზრებთ სრულად იმ პასუხისგებლობას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ არც ერთი ოპოზიციური ხმა არ დაიკარგოს. შესაბამისად, ლელო გააგრძელებ ამ ამოცანის მომსახურებას. მათ შორის მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ლელო არის ისეთი პოლიტიკური ძალა, ვისაც შეუძლია ისაუბროს სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთანაც. ჩვენ აქტიურ მოლაპარაკებებში ვართ სხვა პროდასალურ ოპოზიციურ პარტიებთან და ვსჯელობთ იმაზე, რა იქნება საუკეთესო კონფიგურაცია იმისათვის, რომ ეს რუსული რეჟიმი და რუსული სპეცოპერაცია ამ ქვეყანაში დასრულდეს და ამ კუთხით მნიშვნელოვანი იყო პრეზიდენტის პროცესი, მათ შორის ჩვენ დავადასტურეთ, რომ არსებობს პროდასალურ ოპოზიციურ პარტიებს შორის კონსენსუსის მიღწევის სივრცე, ვინც ამ კონსენსუსის ნაწილი არ არის, ეს ცხადია, რომ მე ვფიქრობ, რომ მათი პრობლემა არის, თუმცა მთლიანად პროდასალურმა პოლიტიკურმა ოპოზიციამ აჩვენა საზოგადოებას, რომ კი, ჩვენ შეგვიძლია, რომ შევთანხმდეთ მათ შორის საბაზისო საკითხებზე, მათ შორის ზეპარტიულ, ეროვნული მნიშვნელობის საკითხებზე, ისეთი როგორიც არის დემოკრატიული რეფორმები. ოღონდ დემოკრატიულ რეფორმებზე შეთანხმება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ საზოგადოებამ ბოლომდე გაითავისოს ხელისუფლების ცვლილების პერსპექტივა. ჩვენ კიდევ უფრო შორს უნდა წავიდეთ იმისთვის, რომ ხალხს პირველ რიგში ვაჩვენოთ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები და ეს მართლა არის ბრძოლა ამ ქვეყნის გადარჩენისთვის და მეორე მხრივ ჩვენ შეგვიძლია მათი ხორების უკეთესობისკენ შეცვლა. აი ეს ბალანსი უნდა დავიჭიროთ სწორად. გახარია ეს საჯარო შეთავაზება, მაინც შეფასდა როგორც კონსტრუქციული ნაბიჯი ყოფილი პრემიერის მხრიდან. რამდენად დიპლომატიური იყო თქვენი პასუხი ლელოს მხრიდან ამ შეთავაზებაზე, ანუ ეს გადაჭრით უარი? არა, ნახეთ, ჩვენი პოზიცია არის აბსოლუტურად მკაფიო. ჩვენ არც წარსულში და არც მომავალში არ განვიხილოთ კახარიას გუნდთან თანამშრომლობას და ეს თქვენ იცით ეს მიზეზები რა არის. ამ მიზეზებზე ჩვენ არაერთხელ საჯაროდ გვისაუბრია. მე აღარ შევალ ამის სიღრმისეულ განხილვაში, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ სამიზნე დღეს არის ერთი. ეს არის ივანიშვილის რუსული რეჟიმი, იძინაე რუსეთის ფილიალი საქართველოში. შესაბამისად, მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ამ თვალსაზრისით წონასწორობა და ვიცოდეთ, რა ტიპის ეგზისტენციალური რისკი უდგას ამ ქვეყანას. და კი, მე მესმის, რომ ვიღაცისთვის სანახაობრივად შეიძლება საინტერესო იყოს აი ამ პინგ-პონგის ყურება, მაგრამ ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის ჩვენი გზავნილების მიტანა, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, როგორ შევცვლით მათი ძმათ ცხოვრებას უკეთესობის. ანუ წარსულში და არც მომავალში არ ფიქრობთ, რომ დაგჭირდებათ პარტნიორები არჩევნების შემდეგ? ფიქრობთ, რომ გახარიას გუნდის გარეშე, რომელიც რეიტინგებით არის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მესამე, კოალიცია იქნება შესაძლებელი? ნახეთ, ჩვენ ხომ საუბრობთ აქ წინასაარჩევნო თანამშრომლობაზე. შესაბამისად, წინასაარჩევნო მომავალს განსაზღვრავს ქართველი, მომავალს განსაზღვრავს ქართველი ხალხი. მომავალს განსაზღვრავს ქართველი ხალხი და იმაზე, როგორი იქნება კოალიციური კონფიგურაცია, ვინ იქნება მასში და ვინ არ იქნება მასში, ეს არჩევნების შედეგის მიხედვით განისაზღვრება. ამიტომაც მე უკიდურესად არასწორი მგონია ახლა იმაზე საუბარი, რომ ვის შეუკრა, ვინ ვის შეუკრავს კოალიციას. მთავარი არის ერთი, რომ ჩვენ გავაკეთოთ ამ რუსული სისტემის დემონტაჟი, ამ საბჭოთა პოლიტიკური მემკვიდრეობის გატანა. ვინც ამ მიზანს მოემსახურება, რომ შესაძლოა ამ წინააღმდეგობების გადალახვაც ერთ პარტიასთან ვერ ხერხდება ამ ეტაპზე? აქ წინააღმდეგობებზე არ არის საუბარი, აქ არის წარსულის გააზრებაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, ამ 12 წლის განმავლობაში ვინ ივანიშვილმა რა დაუშავა ამ ქვეყანას და რა გააკეთა, ხო? შესაბამისად, ჩვენი შეფასება ივანიშვილის აი ამ მავნებლობასთან და ამ სამშობლოს ღალატთან მიმართებაში არ შეცვლილა. ეს ღალატი არ დაწყებულა არც 2021 წელს და არც 2020 წელს, ეს გაცილებით უფრო ადრე დაიწყო და თავი იჩინა
პირადად ჩემთვის 2016 წელს დაიწყო ამ ყველაფრის ილუსტრაცია, მაგრამ 2019 წელს 20 ივნისი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყალგამყოფი ამ გზაზე და მას მერე ოცნება არის თავდაღმართში, მაგრამ იმის მიუხედავად ვინსად იყო და ვინსად არის, ჩვენ საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, ხომ საბა, და მიუხედავად ამისა თვითმართველობის არჩევნების დროს ჰქონდა ლელოს გამოცდილება ნაციონალურ მოძრაობასთან და თანამშრომლობის. კი, რა თქმა უნდა, აქ რიტორიკაზე არის საუბარი. მე ისევ და ისევ არ მინდა შევიდეთ რაღაც პერსონალიებში და კონფიგურაციების განხილვაში, იმიტომ რომ თავი რაც ხალხს აინტერესებს არის მათთვის რა იქნება, ვისთან ერთად იქნება, ვინ და ლელოსთან ერთად ვინ იქნება ამ შემთხვევაში, ხო? მე მესმის არსებობს ლეგიტიმური ინტერესი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო დიდი ინტერესი არის იმის მიმართ, რას გავაკეთებთ ჩვენ ამ ხალხისათვის, როგორ შევცვლით ამ ხალხის ცხოვრებას. და ამ თვალსაზრისით დავასრულებთ თუ შეიძლება? ამ თვალსაზრისით ჩვენის გამოხნახვა ვერ ხერხდება სხვა. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხალხმა იცოდეს, როგორი იქნება მათი ცხოვრება ივანიშვილის სისტემის დემონტაჟის შემდეგ. პრეზიდენტის მიერ წარმოებული პროცესი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხალხმა დაინახა, რომ ოპოზიციაში არსებობს კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში კონსენსუსის მიღწევის რესურსი, იმაზე რას გავაკეთებთ სასამართლოს მიმართულებით, ანტიკორუფციული მიმართულებით, საარჩევნო მიმართულებით, მარეგულირებლების რეფორმის მიმართულებით, სამართალდამცავი სისტემის რეფორმირების თვალსაზრისით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოღონდ ეს სია გაცილებით უფრო გრძელია, იმიტომ რომ ეკონომიკურ ასპექტებსაც გულისხმობს. უბრალოდ ამიტომ არ არის შემთხვევითი, რომ ჩვენ ლაპარაკობთ 200,000 სამუშაო ადგილის ვაკუუმის შევსებაზე. ამ ხარტიაზე ხელის არ მოწერა არის ერთ-ერთი ფაქტორი, მათ შორის გახარიასთან მიმართებით, ამიტომ ახსენებ ხარტიას. ეს რიგი, რა თქმა უნდა, ქარტის დღის წესრიგი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენი პოზიცია არის, ვინც მიუღებელია, ხომ თქვენ? კიდევ ერთხელ ნახეთ, მე მესმის თქვენი ინტერესი, რომ ეს რაღაც პაიქრობად და დუელად წარმოჩინდეს და განსხვავებული პოზიციების შეპირისპირება მოხდეს, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის, რა დგას თითოეული პარტიის უკან, რა კონკრეტული პოლიტიკური შინაარსი დგას. ჩვენთვის ეს პოლიტიკური შინაარსი არის იგივე ანაკლიის სპორტის მშენებლობა, ხო? ანაკლიის სპორტის მშენებლობა, სადაც ანაკლიის სპორტის მშენებლობა, სადაც არსებობს, მე მინდა რომ ოპოზიციას დაჭირდება ერთმანეთთან შეთანხმებები. როგორ ჩანს ახლა, რომ შეთანხმება ვერ ხერხდება არჩევნებამდეც? კი. და რატომ არჩევნებამდე? ჩვენ აქ საუბრობთ იმაზე, ჩვენ ერთიანი პოლიტიკური კონფიგურაციით წარდგებით თუ არა, და მე გეუბნებით, რომ წინა საარჩევნო არანაირი თანამშრომლობა არ განიხილება გიორგი გახარიას პარტიასთან. ეს არნიშნავს შეჩერებას. ნამდვილად. არა, და პოსტსაარჩევნოს გადაწყვეტს ქართველი ხალხი. მოდით ნახოთ, როგორი იქნება მომდევნო პარლამენტის კონფიგურაცია და მერე ვილაპარაკოთ იმაზე, ვინ ვისთან რას გააკეთებს ოღონდ. იქამდე კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ჩემს ძირითად საქმეს, რომ თავი არის ხალხმა იცოდეს, შენ რისი გაკეთება გინდა და ვისთან ერთად გინდა ამის გაკეთება. ეს არის უკვე შემდგომი, მეორე, მესამე და მეოთხე ეტაპი. ჩვენ გვინდა რომ ანაკლიის სპორტი დასრულდეს, დასრულდეს მათ შორის დასავლური ინვესტიციებით, ჩვენ გვინდა რომ პენსია გაიზარდოს 1000 ლარამდე, ჩვენ გვინდა რომ ამ ქვეყანაში ახალგაზრდებს ჰქონდეთ დასაქმების შესაძლებლობები და ხო, ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი აგებული არის ამ საკითხების ირგვლივ, მათ შორის იმ დემოკრატიული რეფორმების ირგვლივ, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ვაჩვენეთ ხალხს, რომ ლელოს შეუძლია კომპრომისი, შეუძლია კონსენსუსში მონაწილეობა და ხო, ნაციონალური მოძრაობასთანაც და სხვა პარტიებთანაც ჩვენ გვაქვს უდიდესი განსხვავებები გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, მთავარი კითხვა, რასაც უნდა გაეცეს პასუხი, არის ახერხებს თუ არა პროდასალური ოპოზიცია ისეთი კონფიგურაციის შეთავაზებას ხალხისთვის, რაც არც ერთი ოპოზიციური ხმა არ დაიკარგება. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა და შემდეგ როგორ გადანაწილდება ეს, ასე ვთქვათ, პროდასალური ოპოზიცია, ამას საზოგადოება დაინახავს და მე მგონი ძალიან ლოგიკური იქნება ეს კონფიგურაცია. კიდევ ერთხელ ამბობ, როგორი იქნება მომდევნო კონფიგურაციები, ამას საზოგადოება დაინახავს, მე მესმის ინტერესი, მაგრამ დაველოდოთ, ნუ გავასწრებთ პროცესებს. საბა, მადლობა. საბა ბუაძე, თბილისის საკრებულოს წევრი, ლელოს ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.